გაგიკვირდა ჩემი დანახვა ასეთ ფორმაში. თქვენ რა გეგონა, რაღა ეგეთ ძუძუებს გამოვაგდებდი და რაღაცა? ძალიან გულმოსული ვარ. თქვენზე არ ვარ როგორ გულმოსული. ეს ერთადერთი შემთხვევა, რის გამო თქვენზე ვარ გულმოსული. გითხრათ რის გამო ვარ გულმოსული? აი ამის გამო ეს რომ მაცვია და აი ეს რომ ახურავს თავზე და აი ეს რომ ასე მიკანკანებს ამის გულისა. მიხვდით ვიზე ვარ გულმოსული? დიახ, სიცივეზე ვარ გულმოსული. ძალიან მცივა, ძალიან შემცივ და აი ეხლა მაგალითად მივიდივარ ჭავჭავაძეზე, რაღაც საქმე მაქვს და უნდა წავიდი ასე. ვინმე დამცინებს? თქვენს დამცინებენ? რატო ქუდი რომ ახურე ხო არ დამცინებენ? აბა მცივა და რა ვქნა? აბა ეგეთ ჩავიცვებ, რამე იქ რა ისე ხო არ წავალ, გავიყინები. ახ ეს კი არის მოკლე მკლავიანი შკით, მაგრამ რა ვქნა, ძალიან მცივა. არ შეიძლებოდა ესე მალე დაზამთრება. რა პონჩი დაზამთრდა. მეთქი ჯერ შემოდგომა იქნება თქო და ისეთი სიცივეა, პირიც არ დამიბანია, ისე მივდივარ. ჰა! მომინდომეს აქ დაზამთრება. წევედი მე.